მოხსენელი იყო, რომ მითხრეს, რომ იქნები საპატიო მოქალაქე, მე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, აქედან გავხდი ისკობა წაკაძე მსოფლიოში, რომელმაც გავიარე 4 ოლიმპიადა, 5 მსოფლიო პირველობა, 331 სტარტი მაქვს თენ მსოფლიოში. ეს ბიჭი ვარ მე, რომელიც მთელი ბაკლენი დავანათე. მე ციყვა შენი პატარა დაბა, შენი პატარა სოფელი ბაკურიანი და ბაკლენი უკვე ლამაზი. ელს პირველად ესეთი რაღაცა ჩაერთო ღონისძიებაში, რომ გადავწყვიტეთ საპატიო ბაკურიანილის წოდება მიგვენიჭებია ადგილობრივი ორი მაცხოვრებლისთვის. ერთი არის კობა წაკაძე, რომელიც ძალიან დამსახურებულია ზოგადად ბაკურიანისთვის, სპორტში, ქვეყნისთვის, და ასევე ვიქტორ ნაგოგა, ეს ადამიანიც ძალიან ასე ვთქვათ დასაფასებელი ადამიანია. მონაწილეობას იღებს ჯგუფი No Comment, თორნიკე ყიფიანი, მარი კოლეჟავა და ზურა მოსიავა არიან სოლისტები და ძალიან კარგი გადასარები მხიარული კონცერტია. როგორც უკვე მოგეხსენებათ, ეს აქტივობები იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს მიერ ორგანიზებული მთელი ეს ღონისძიება და ჩვენ ძალიან გულხარია, რომ ვაცავთ ბორჯომის მუნიციპალიტეტს და განსაკუთრებით ბაკურიანელებს ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს, მით უმეტეს როდესაც ეს დღე არის როგორც ჩვენთვის ცნობილია ტრადიციული და აღინიშნება 80-იანი წლებიდან. ვუსურებ ბაკურიანს ძალიან ბევრ დამსვენებელს და იმ სიკეთეების სარგებლობას, რაც ბაკურიანშია და წარმატება სრულიად ამ მუნიციპალიტეტს.